Όπως είναι παπάς. Θα κάνει μακαρινιούς. Θέτα ο. Αντιάκ. Θα ουζήκυντα. Πιτσού, αυτερή μου είναι. Όλα στεωζήκυντα. Σάρα, αυτερή τεωζή. Έχω πιο. Τι πω και πιο. Τσάμα πιο λικατεύει. Που η προσδιάρη σας τα όλα πιο λικατεύει. Ουρο, έλα, σρίζα. Ρίγια κατά. Ούρι μου κατσρε, εσύ μου κατσρα γούρι. Ρε. Ρίγια καλά πως είναι. Τσάμα πιο λικατεύει. Ας τα δίνα σαν κόσο κορία. Φακτήρα τρόγορτς. Κι όταν ο πατρόνος ζάγλεπει, αισί αργά κατεύει. Ja už jsem byl u patronu a nic si všichni na chybro dvě lůdě bíjarí, ale u patronu a chal. Cál svěr na chal. Na den celé dal dvě roky prosedá. A je chlad, mám tam už vlazem na chyt, jak ty lékuji. Tár vůdá, sada si. Nikolo vůdě naši. Teritorie asi. Tore cále bíjarí. Cále bím chodu cálši. A je se ty láma, že se napůjová. Da, hajra. Ramon, co se kde vrtá ti? Ten proces, je sezóna by. A je sahle bývat. Kazoni, lámazat, voda před dalagé vůli, moc asrige vůli, jak rečili. Uavile by, scénáře by ta, hobby ara akt. A je hobby. A je skvělý by hobby. A je náše by, sara by. Rau, já, Robert, šance gríja. Podganě si, da. An maximum, a je se ti. 40 სანტიმეტრიანი კედლი, პატარა კედლებით დეკორატიული, რაღაცნაირი ყვავილებით და ფოთლებით გალამაზებული ეგეთი კედლები. ანუ ეგეთი ღობი აქვს რა, ღობი არა აქვს ფაქტიურა. სადაც ხოლობ სახლში მეზობლის სახლისგან მანდაც 40 სანტიმეტრიანი ღობი ყოფს. არაფერ ყველა ცალეხრიდა. სცენარეულის ეს არის გაზონი, უბრალოდ სცენარეული ცოცხალი ღობია. Aketa ესეთი პატრკედელი. Ჩვენ გალავნები უნდა ავაშენოთ. ზაღზე მაღალი. ჩავჩით ფეოდალიზმში. აი. კალმარი აქაც უჭერიათ. აი ესეთი დავილაქები. დავილაქეთ თუ ნახავთ, ესე იგი ეს არის აქ არის კალმარის დაჭერის კვალი. აი აგერ კიდე, აგერ კიდე. აგერ კლეთ კალმარები უჭერიათ ახაც ხო აი აგერ აგერ არის კიდე კლეთ კალმარს კალმარი რო გძნობს სახიფად საშშობას საფრთხეს რო გძნობს უშვებს აი ამ შავ მელანს კალმარი რო აფეხა ეს არის ბიზაშვილები არიან და აი ამ შავ მელანს უშვებს ეს არის არ ვიცი რა თავის თახზევის მიზნით მოკლედ არ თევზებს აშინებს ის ფერი თუ მწარია თუ რა არის არ ვიცი, მაგრამ მოკლედ და როიჭერო ანკესითაც როა მოყავს, აი ამ შავმელანს უშვებს. შეიძლება არ როა მოიყვან და ხელში დაიჭერ მაშინ გაუშვას და თუ შემოგასხა თანაცხოვრებაზე საშინლად ესეთია, ფაქებს წოვეთ ისეც რომ რა ვერა მოიყვან მაგლახას. მეხოდა წლის გასა მაგლაკი მაგ შავილაკების გარდა წყალსაც ისურის იფუთხება ასე თქვა. ანუ იფუთხება მოკლედ რა, იფუთხება წყალებში მაგ შავი მელანითაც და წყლითაც. ხო და ესეთ ადგილებში სადაც ნახავთ ეგეთ შავილაკებს ესე იგი კალმარი იჭირება. თუმცა ვერ გაიგებ ხა ეს გუშინდელი და ჭერულია თუ რამდენიმე თვის წინანდელი, იმიტომ რომ ძალიან ისეთი ლაქა ძნელად გადის. ხა მივდივარ პატარა პირსია. ეს არის ხიდურა არის და ხიდია ზღვაში შედის ხიდი. და იქაც კალმარი კარგად იჭირებაო, თუმცა ღამე ვიყავით და ვერაფერი. ღამე ვერ დავიჭირეთ, არ იყო. Ну, პერიოდულად. პერიოდულად შემოდის როგორც მითხეს ადგილობრივებმა. არის რაღაც დღეები რომ გავსებული აქ ავროპა, არის რაღაც დღეები და შეგვიდა გავიდეს არაფერი არ შეგვიდეს. მიგრირებს ჩვეულებრივ მიგრაციას აკეთებ და
გარშემოა. ამღამობით დადიან ძირითადად. მოწონს განათებული ადგილები. და იყირება სპეციალური ეგი ობლერებით. ასე ლამაზი მოწყობილი სანაპიროა. ხო, აი ანაპასში ვართ, აი ანაპასთან. აი ანაპასთან ვართ ახლოს. აი ანაპა კურორტული ქალაქია. პატარა ქალაქია საკმაოდ. ალბათ აი კონგულეთი ცოტა შეიძლება კონგულეთის ხელა შეგვიძლია დიდი ცოტა არ ვიცი. ну вот патара сакмат ра патара калакия ეხა მარტის ბოლოა და ძალიან ძალიან ჩაყოვებული აქაობა სამაგეროთ ჩვენერი მეთევზეებისთვისაც ჩვენერი მეთევზეებისთვის უბრალოდ ეს პერიოდია კარგი იმიტომ რომ იაფია მანქანას იაფია სასტუმროებით და რაც თავარია, კარგი ამინდებია, ანუ არ ცხელა ძალიან. ეხლა ხო მაისში ჩამახვიდა ესეთი სიცხეებია, რომ აი ივლის რაღაც 12 საათამდე თორემ მე ვეღარ იქუზავ. შანსი ესეთი სიცხეა, რომ და ძალიან ძალიან დისკომფორტია. და ადრე დილა და გვიან საღამოს უნდა გახვიდე ხოლმე და ეხლა ფელი დღე შეიძლება იარო რაღაც 20-21 გრადუსია, 19 გრადუსი ზიანათებს. აი მარტო ისა მაქვს, რა ქვია. ხელი ჯერს იმაცვია და всё. ასეთი ამბები. ძალიან ძალიან ლამაზი სანაპირო, აგერ მზადდება ყოველ სეზონისთვის ამზადებენ. ქვიშები. პატარა კუნძულია ეგერ. კაფეები კლასიკურად, კაფეები მაღაზიები ტიპური რაღაცები. ლეღვი. აა, უცნაური ლეღვი. ძველი ხეა ეპოვა. ლეღვის ხე. საოცარი ადგილებია. თუ არ ეს გეგონებ, თავი. ესეთი ესეთი ზედაპირი, ესეთი ლანდშაფტია რა. წვეტიანი, წვეტიანი ქვები სასწაული. მარჯინი, მარჯნებია რა ეს. ეს მარჯნის კლდეებია, აქ წყალი იყო დღესღაც მილიონობით წლის წინ და დაიწია უკან. წყლის და ოკეანის დონემ და დარჩა ესეთი ოკეანის ფსკერი კუნძულ კვიპროსის სახით. ლამაზესი ადგილები. კაკბებია სავსე. ეგან ქათამებით ჩამოირმინა, ძინცულა წავიდა. აი და ხალხი დაადის ბლომად, ტურისტები დადიან. მაგრამ კაკაბი ბევრია. იდი ვასო. შეძრა. ქოშია თუ შე გეჭიდავი. აა. შეგასრო. კაი, კაი ჩანს. კაი თევზი ჩანს. ასვავასო და ქვაში შეუძრავ. ბიჭო. ურთხავს. მიეცი, მიეც იქნებ გავიდეს. კრუპერი ხო არა, გაიძვერა. ანდროს. ანდროს ძერა გაუწყვეტა. კი არა, ესა ზასწოშკა გაუხსნა. შორს აიღოვას? შორს. პილკერი? მიდი, მიდი, აბა გამოიყვანე. ალი 19 გრადუსია ვამბობ. რავი. ცოტა გრილი კი არა, მაგრამ ასე ამ აქსიარული ბევრად კომფორტულია ვიდრე აი ამ კლდეებზე სიარული ქვებზე და ნაპირ-ნაპირ მიუყვები პერიოდულად. დაუპირკერებ. ალი უსუფთავესია, რა, ძალიან ძალიან სუფთა. ამ წყალია. ეს ესეთი სიცხმარია. უშენ წინ აქ ესეთი ტალღები იყო, რომ აი რა ვიცი, 20 მეტრაში ასხავდა. ეს ეს
ბიჭო შეიძლება ესენია აქ რო დგანან და სარგანაგო თავს და ტრაქს რო ვერ გაარჩევ აი მე რა უხეში თევზია ნახე ბიჭო რაღაც ეკლიანი ყუბია ხო არ მიჭყლიტავს რასაც საული რავია არაცხლებია მოდი ერთი ახორს დაიკავე ეს არის უეჭველი, თავს და ტრაქს ვერ გაარჩევ ისეთი აქრო დგანა. ო, კალბასებივით. ესა აქრო დგას. ეს იჭმევა და? კი. აბორე და შე ჩავაბია. რა ჩავაბი? აი, ჩიქერი. ახლოში? აგერა. ოი. ნახე, ბიჭო. დევილი ესა და. აი, ეგენი არიან ესე. ხომარ ეს როგორ დადიროს, ბიჭო, თევზზე ვაფშე. ნახე, ასასწაული დები თევზი. ენგრი სპინი აიღო პატარა. იგი პროსტა ნახე როგორ პირია. დროპშოტი. Тутука. Я уснаутся. Оу, рауснаутся. Эс, ისეთი წვრილი გაძრება ამაში. Ძალიან უცნაურია. Маша ხო არ გაკ? А, в принципе, липгриппи та уйпа. Тудука. Ай, айго. Дропшоти да эс патара. Энгри спини, твистери. Сэмбо тхонда да чамоци. А. Я уцнаури арсеба, бичо. 28. მოძდევდა და არტყა და არ დაჯდა. და არტყა. იდი აიღე შეგაიძვერავ შენ არა ხარ ვინ ახარ. მგონი სიბასია. ვე მეორეჯერ გამვეკიდა და შეტევა ქონდა, მაგრამ არ დაჯდა. აუ, кай ზომაა. და არტყა, მეტა რა არის? სიბას გაო, სიბას. მოვიდი რა სიბასი გვინდა ლევა, ნუ ხარ ეგეთი. როგორ არ დაჯდა? შობა სად უკვიდა, სად მიარტყა თუ რა. დავინახე, სილუეტი დავინახე და აი ეს ხო რა, ვიგძენი დარტყა და აკა. გაცალე. რა? შეუტია? შეუტია? ხო, რა მიგვეძე. ხო. ანუ ამოსვლა ქონდა. რა ჯანდაფა უნდა? მიდი და ბოლომდე. პაუზა ხო არ გაუკეთე? პაუზა ხო არ გაუკეთე? აგე! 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 აა, მოდიოკ! ანდიაკ! Опа-па. მეორე რაღაცა დაძდევს. რაღაცა დაძდევდა მეორე. ო, აქ არ შეასრულს. აქ არ შემესრულს, თორე დამერხა. აგი მეორეს დაძდევს. ეგ არის. ამბერჯეკი. ამბერჯეკი. გადი, ჩადი დაბლა. ამბერჯეკი ავას. მეორე არ ტოვებს. ამოიყვან. ვაიცა? ჩარჭე, მოწადე. წამოწმეთი. დავა. არა. აი, მოწა მოვიყვა ხელი. ბიჭო, მეორე ნახე რო არ ტოვებს. მოწა მოვიყვა. სამას. არა, შო. აუ, ორი ცალია, ბიჭო, თუ რამდენი? გავში. ამბერჯეკ. აი, ცხო დაიჭირეს, გაიძვერა.
ხო ეს იყო შედა პირული უნდა აბა რა კილო იქნება მე რა გამიხედე მეორე მეორე სარი მეორეც დაუჭირო აუ რა კარგად დაარტა ამ ბერჯები ესეთ პოპერზე უუ გაიყო 51 ამ ბერჯები გრილზე ამ გონია რა ას 50 ჯეკი ჯეკი ხურა კარგად დაარტყა აი კი თაიღო შორს ვას ცირა ჯიგი ჯიგი როგეცადა არ მისცემ მათქმებია. გამოიყვალე, ხო? ფორსირება, ფორსირება. ფორსირება ვას. ფორსირება ვას. ხედავ. ხედავ. დაიტრიე. ბონიტოა მე მგონი. ოი, საგეთყვი ყველაზე დაბალავს. აკეთო ასაკეთ გამოდი. აია, აია, დაჯემული კონდეს. დაჯემული კონდეს, მოიცა. ბონიტო. ბონიტო. კი, აქ არის, აქ ჩავალ ახლა. არა, არა. მომიყვანე ახლოს. ჩო ბონიტო აუ ამას დავდევ 10 დღე ამასო ვარა თევზია ბიჭო ოჩა ვას დავმართვი ესა მოვა
გავაკილე საჭი ტრაქამდე. წასვლის დროს გვაღიზიანებს. გავამართი კუპი. მოგიდე კარგად. აუ, გაიქეზია, ვა. ეს არის ერთი 4 იქნება მინიმუმ. ოიცა ეს შემახედე ამბა ალბაკორია თუ ბონიტო? ალბაკორია, პატარა ტუნა. პატარა პირი. ხო, ბონიტო ტუნა არის. ბონიტო არის ჩვენ რომ პელამი დასვეძახით პელეს და ალბაკორი პატარა ტუნა. კარგია, წამრავ ზემოთავო. ხო, სისხლი უნდა გაუვიდეს, გავადენინე. ამდენი წვალი მშვენე. ამდენი წვალი 10 წრე. ცოტა ზემოთაციე. აი, ეგა. ვუუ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 
ასლისას რა დარჩება რომა ხო მიდი მიდი კიდე გაუტარე ხე დგას ხარავა ავტომობილობაზე ორი ოდესი პეკ ჯოხი ვერსუსი ქრეიზი ფიშის 20-70 გრამი ტესტი 20-დან 70 გრამამდე რეალურად 70 პლუს 6 ინჩიანი სატყუ არა უწერია ანუ 80 გრამს ვისული და ვჯიგავ სიგძე 254 სანტიმეტრი ძალიან ხისტი კარგი მშვენიერი საკაიფო ძოხია ერთი მინდა აღნიშნო რომ ვერსუს ფუჯი არა აქვს უბრალო რგოლები აქვს მაგრამ აი რავი 12 დღეა თევზაო და ნუ მოიხსენებათ ხა ზუის ხალთაშუა ზღვა როგორი ბლაშია არც ერთხელ არ გამირეცხავს და რა ვიცი ჟანგი არსად არიქნება ანუ ფუჯი არ არის მაგრამ და არ ვიცი რაღაცნაირად დამუშავებულია დამუშავებული რგოლებია გალვანურად შავი ხრომივითა აქ რაღაც და ნუ საკმაოდ მაღალი ხარისხისაა ჩვენიერი ჯოხი მე ვფიქრობ ამას წერზეც გამოვიყენებ ძალიან კარგად ჩვენურად ზუგუკი 120 გრამიანი ჯოხია ხო კოჭა softwater 6000-იანი twin power-ი გადაცემა 6-2-თან ჩხარი კოჭა ჯიგისთვის კარგიაო მარილიანი წყლის twin 6000-იანი შესანიშნავი კოჭა კარგი რესურსით გამძლე რავი ნახოთ როგორ გამოდგება წერზე წნული სანლაინი იაპონური კლასიფიკაციით ნომერ 2 ვაწვერა სანლაინი ლიდერი 05 მმ ორივე არის 35 lb და საინტერესო ის არის რომ როცა ჩაბმა მქონდა სადღაც ქვეფში კლდეებში ყოველთვის წყდებოდა აი აქ და მთელი კვანძის გადაბმა არ მიწევდა რა ასევე ნუ სატყუარები პოპერები, ვობლერები, მეტალჯიგები, რა ბევრი იყო. მაგრამ ეს ამბერჯეკი დავსვი 100 პოპერზე. ასევე ჯგირის რაღაც პოპერი იყო, არ ვიცი. ამასოს ახალი. ეს ჩინური პოპერია უბრალო. რაღაც ბალვანკა ვიყიდე და მე შევღებე, მაგ რამოდენიმე შევღებე. ფერში შეღებული ძალიან კარგია, ძალიან კარგად მუშაობს. გონდა გამოსულები ამაზეც, მაგრამ არ დაჭდა არაფერი. ფიქრობ წეზეც იმუშავებს 54 გრამი ნიფრინავს ფუ რავი დაშკენში ხო კვანძი მინდა გაჩვენო რასაც უყურებთ ამ ემაზე ძიმე ჯიგზე იყენებენ ასეთ პიერ კმოჩ პიერ კვანძ ნუ მე FG ძალიან მომწონს FG ერთი რამოდენიმე წელია უკვე დავამოგამედავიყენებ მაგრამ აი ეს პიერმა აჯობაო ამბობენ რა
ეს ბოლოში პატარა სარი დატოვებული ეს ამას მშობა არა. ახლა კვანზე არ არის. პიერ, პიერ ქნოთ, ნახეთ ძალიან გამოგადგებათ. სპეციალური თული აქვს ხელსაწყო და ეს წნული ლიდერს ეხვევა ისე მე რიქით და აი დამაგარია რა. ლიდერი ანუ ფრიორო ბაქტიურა კვანზე არ არის. ის რეალებს აღარეზა. ხოდა ესეთი კომპლექტაციით საკმაოდ მსუბუქი, კომპაქტური მაგრამ ჯიგისთვის, ამ შორტ ჯიგისთვის, სუის ჯიგისთვის მეფიქროთ ეს ჯოხი ამ ჯოხს ცოტა მოკლეტარი აქვს. ერთადერთი ეს მინუსი აქვს ამას. სწორედ დანარჩენი რავი, დაახლოებით ძალიან კარგია. პრინციპში 60 გრამს ძალიან კარგად თუ ისოდი და ტვიჩავდი, აი 80 გრამზე ცოტა დისკომფორტი მქონდა რა. ფიქრობ ეს გამომადგება ჩვეულებრივ, ну ნახოთ რავი, თუ ამ სტილს კიდე უფრო კარგად ჩაუღრმავდები, მე რაღაც იაპონელის სპეციფიური იაპონელის კედვა შეიძლება. ამ ეტაპზე ასეთი ლამაზი კომპლექტაცია. ოინათლა კიდევაც ლამაზი ამბერჯეკით. უფუ, რას ქაჩავდა ამბერჯეკი. ხოდა, აი ეს. ეგ არის. გავიდა ჩვენი არდადეგები. ისე მალე გაფრინდა ეს დრო რა. აი ყვალ უკვე. ყვალ დილით ფრენა გვაქვს. ამოდენიმე დღე ამინდის გამო, ცუდი ამინდის გამო არ გამოგვივიდა თევზაობა. დღესაც ძალიან ძლიერი ქარი იყო, მაგრამ მაინც მოახერხა ყავასონ და ოლიდან გამოვიდა. ძალიან კაი თევზი დაიჭირა. ატრში ჩანს ეს თევზი. შევაჯამოთ ალბათ. ბევრად მეცდილობ. თუმცა უფრო გადამეტებული მოლოდინები ქონდა რა. როგორც ინფორმაცია საკმაოდ მწირი ქონდა. როგორც იყოლა და როგორც ნელა გავარკვიეთ. მარტი არაა ცუდი პერიოდი, მარტი ცუდი თვე არ არის, თუმცა ადგილობრივ მეთევზე საუბრეთ მოჯიგებს რა, ჯიგავიდეს. ამბობენ რომ ხანარისო ძალიან კარგი ჭერა არის მარტშიო. ან ცუდიო და რავი აი ეს ჩვენსავი დადიოდნე რა ყოველ დღე და სინჯავდნე რა შემოვიდა თევზი არ შემოვიდა რაღაცა ცნების ამბავში გააქტიურდა არ გააქტიურდა ანუ ფულია რა მაგრამ არავინ გინახავს თევზით თევზით არავინ გინახავს ადგილობრივები არა და სერიოზული თევზები ჩანან რა ვიცი ნუ ახლობი და ტექნიკით რასაც უყურებდი ხო ოკეი, კარგი თვია. მაგრამ ყველა იზახის რომ შემოდგომა მაინც ჯობს. შემოდგომა თევზის ზომაშიც და რაოდენობაშიც ჯობია. უკვე გაზაფხულა. ნუ, ჩვენ ესე მოგვიწია, მარტო მოგვიწია. მეტროზე. ვერძოთ აი ანაპაში ვართ, ვიყავით კონკრეტულად, ნუ არ ჯობია, გავიძინავ. აგიჟდა. დათულა კონდა ძირითადად ჯიგზე. ეს არ არის ჯიგი მაგალითად ჩვენთვის ნაცნობი სილიკონი და ჩიბურაშკა. ანუ პრინციპი იგივეა პრინციპში, მაგრამ აქ არის პირკერი. ანუ მეტალ ჯიგი. წონები რო წარმოიდგინოთ 40 გრამი და ზემოთ 100-120 გრამია ეგეთი. ძიმე ჯიგი, ძიმე მეტალ ჯიგი, წერზე დაშვება და მერე მკვეთრი დაძვრა იქიდან, რაღაც გატარების შემდეგ ისევ გაჩერება, ისევ დაშვება და ესე ჯიგაობა რა წერზე. წკერიდან წამოღება და შუაწყალში. შეიძლება დაიჭირო სკერული თევზიც, როგორცაა გრუპერი, სნაპერი და სნუპერი. გრუპერი, სნუპერი, ესენი არიან აქ. ასევე პელაგიური თევზი, პელაგიურები. ამბერჯეკი, ბონიტო, ალბაკორი,
შეიძლება სიბასი შეხვდეს. ხო. და ესეთი საკმაოდ შრომატევადი თევზაობაა. აი ჯანია, ჯანი ჭირდება და გამძლეობა. ну, მაგრამ ჩვენთვის ციფში პირველი იყო ეს და მე ძირითადად მაინც ოპერებს და ობლერებს საწებოდი. ასე უფრო ჯიქს აწებოდა. და შესაბამისად ვასო ჯიქზე დასვა ის კარგი ბონიტო და მე ჩემი ამბერჯეკუნა დავსი პოპერზე. ეგეც ათში ჩანს და ნახავთ. ხო. საინტერესო იყო ძალიან. ну, მრავალფეროვნება იყო, რა თქმა უნდა, იქ გუდუკები, იქ რაღაცა პუფიკები ეს ისა ფუგუ იყო რამდენიმე და უცნაური და საინტერესო თევზია. ну, ეს სალამურა თუ ეს გუდუკა მაგარი კაცია და ძალიან უცნაური თევზია ეგაც. ოუ. კარგი იყო. კალმარი, როაფეხა. თუმცა სიმართლე გითხრათ, ჭერა დიდათ ისეთი ის არ არის. ან რაღაც აგრესიული დაარტყმა და ეგეთი რამე არ აქვს, მაგრამ პროცესია საინტერესო ჩემთვის. რაღაც გატარებას უკეთებ, მე ელოდები და წკა წაარტყავს ან დაეკიდება რაღაც ეგეთი და თვითონ ეგეც ძალიან უცნაური არსებებია და საინტერესო იყო ძალიან. კანდი მრიელიც არის. ორივე. ну, კალმარი. კალმარი სიმართლე გითხრათ, ცოტა მოტკბოა. ну, ვაუ, ისაც გაუშინჯავს. კალმარი ცოტა მოტკბოა. პირველი გაკეთება ისე რა იყო, მეორე რო გავაკეთე ძალიან ებრიელი გამოვიდა. ვაფეხა, დელიკატესია ხა, არ გასავლებოთ შენგან. აფეხა ძალიან კარგია, მაგრამ პატარა რო აფეხა იყო, ერთი ძალიან პატარა გაუშვა, ეს ცოტა მოზრდილი წამოვიდა და ეს არის შნაური. მოკლედ გავერთეთ ესე. სხვა საბანაო ცივია საკმაოდ. უფრო სწორად 18 გრადუსია იბანავება პრინციპში, მაგრამ ესე ცივი ფარი უბერავს, ნიავე ხშირად. ო აი, დისკომფორტია, წელამდე ვიყავ ვიდექი, მაგრამ დანაობით აღარ მიბანაობა. ეგიყო საინტერესო ცნაური, საინტერესო ახალი ჩვენთვის. დაგვინდოდა ბარაკუდას ნახვა. ჩვენ და გასაკვირად ვერ ნახეთ სარგანები. სარგანი საერთოდ არ ჩანდა, ერთი ცალი ამოხდა თვითონ იყო სარგანი, ბიჯუკა იყო ეგაც არ ვიცი. ხო და ну აი ესე რა. ყველაფერი წინ არის, წინ გველობება სხვადასხვა თევზაობები კიდევ ამ წელში სხვადასხვა მხარე უფრო სწორად რაღაც გეგმები გვაქვს. ახოთ თემელა დავიგეგმებით უფრო კარგად და კარგი წერები თუ იქნება ვიდეოებსაც შემოგთავაზებ. ამით გემშვიდობებით. მომავალ ვიდეოებამდე. ჩაო.